ჩვენ ნახეთ სასწაულს ხედავ დღეს, შეხედეთ არის ჯეტურის ქარხანა და უბრალოდ ნახეთ. უბრალოდ ნახეთ, აი ამას შეხედე მათე. შეხედე წესიერად შეხედე. აი ეს არის ქარხანა, აქეთ შეხედე. აქეთ შეხედე, აი აქეთ შეხედე როგორ იწყება ავტომობილები. აი ეს არის ჩემი ოცნება და ეს საქართველოში იქნება. აი ეს ბიზნესმა უნდა გააკეთოს, მე უნდა გავაკეთო, ჩემნაირმა ხალხმა უნდა გააკეთოს. ამაში სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს. შეხედეთ, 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 შეხედეთ. შეხედეთ რა ამბავია, შეხედეთ. შეხედეთ, მათე, აი ეს მინდა გააფიქსირო, რომ რამდენი ავტომობილი იწყობა ერთ დღეში. ათასობით ავტომობილი შეხედე. შეხედე, შეხედე აქეთ წესიერად გადაიღე, აი ნახე, აი ეს არის ავტოქარხანა აი შეხედე, აი ესენი ჩვენი, აი ჩერი, ეს არის ჩერი, ეს არის ეს არის ჩვენი ექსკურსია, ეს არის შეხედეთ. აი შეხედე როგორ იწყობა ავტომობილები. ეს უკვე მზა მანქანები. ეს არის უკვე მზა მანქანები, ესე მოდის და ესე აი ეს არის ბიზნესი. აი როცა სახელმწიფოს აქვს ეს გაკეთებული, მაშინ არის სახელმწიფო და მაშინ არის ძლიერი. დიდი მადლობა. კიდევ რაღაც მონაკვეთებს აგიხსნით. ახლა იმდენად აღფრთოვანებული რო ვარ, ცუდად ვარ უკვე რა, რასაც მე ახლა ვხედავ. აბა ბედნიერად.